ზუგდიდის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი ანი წიწლიძე ქალაქ ზუგდიდის მერის თანამშრომლებზე 2015 წელს გაცემული პრემიები დაინტერესდა, რომელმაც ჯამში 130.250 ლარი შეადგინა. ანი წიწლიძემ ამ საკითხის დღეს სპეციალური ბრიფინგი მიუძღვნა. მასში როდესაც ქვეყანაში ლარის კურსი გაუფასურებულია და ეკონომიკური ფონი არასახარბიელო, პრემიების გაცემა არასწორია, აცხადებ წიწლიძე. Ფრაქცია ერთიანმა ნაციონალმა მოძრაობამ ამ საკითხს ხმა არ მისცა ჯერ კიდევ საკრებულოში განხილვის დროს, რადგან თვლიდით, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე პოპულისტური თემა, რომლითაც დღევანდელი მართველი პარტია მოვიდა როგორც ცენტრალურ, ისე ადგილობრივ ხელისუფლებაში. თუმცა წინა ადგილობრივი ხელისუფლებისაგან განსხვავებით ლარის გაუფასურების, ძიმე ეკონომიკური მდგომარეობის, შეჩერებული ინფრასტრუქტურული სამუშაოების ფონზე ზუგდიდში ადგილობრივ თვითმართველობაში დასაქმებულ ქალაქის მერის და საკრებულოს თავმჯდომარის ნათრულებს, ცოლის დაქალებს და ნათესავებს ხელფასები ისედაც გაუორმაგდათ. ამიტომაც მათთვის დამატებითი პრემიების დაწესება, ეს არის თვლით არასახელმწიფოებრივი აზროვნება. მაგალითისათვის, თუ წინა ადგილობრივი თვითმართველობის დროს სამსახურის უფროსის ხელფასი შეადგენდა 720 ლარს და პრემიის დარიცხვის შემთხვევაშიც ის იღებდა 1500 ლარს, დღეს სამსახურის უფროსი შრომითი ანაზღაურება შეადგენს 1500 ლარს და პრემიის დარიცხვის შემთხვევაში ის იღებს თვეში 3000 ლარს და თქვენ ხვდებით რა მასშტაბებზეა საუბარი. დღევანდელი მონაცემებით, რომელიც ინტერნეტ პორტალმა LivePress-მა გამოაქვეყნა, ზუგდიდის საჯარო სამსახურში გაცემული პრემიების რაოდენობა აჭარბებს 130000 ლარს, თუმცა ჩვენი ინფორმაციით პრემიები გაიცა ასევე აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით, რომელიც ამ საჯარო გამოთხოვილ ინფორმაციაში ჯერ არ მოხვედრილა და იგეგმება, რომ გაიცეს 26 მაისთან დაკავშირებითაც. ჩვენთვის გაუგებარია, რა პრინციპით გაიცა ეს პრემიები იმ ფონზე, როდესაც ზუგდიდის განვითარების ცენტრში 1300 მოსწავლეს და მსმენელს, მათ შორის სოციალურად დაუცველებს და დევნილებს, უარი უთხრეს ფართის დაფინანსებაზე. თანხა, რომელსაც ზუგდიდის განვითარების ცენტრი ითხოვდა, შეადგენდა 15000 ლარს. გაცემული პრემიების რაოდენობა შეადგენს 130000 ლარს და მე ახლა ვეკითხები ადგილობრივ ხელისუფლებას, საერთოდ თუ ცხვენიათ და თუ შეჩენიათ ახლა სინდისის ნატამალი, რომ ამ ყველაფრის შემდეგ თქვან, რომ ზუგდიდის განვითარების ცენტრის ფართი არ უნდა დაფინანსებულიყო. საჯარო მოხელეებსა და თანამდებობის პირებზე პრემიების გაცემის წესი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულომ 2014 წლის ნოემბერში დაამტკიცა. ამ წესის მიხედვით პრემია მხოლოდ იმ პირებზე უნდა გაიცეს, რომლებიც მათზე დაკისრებულ მოვალეობებს სანიმუშოდ და ზემიწევით ან განსაკუთრებული სირთულის დავალებას შეასრულებენ. ანი წითლიძე კონკრეტულ პიროვნებებზე მიუთითებს და ამბობს, რომ მერმა აუცილებლად უნდა გააკეთოს განმარტება, თუ რა დამსახურებისთვის გაიცა ამ პიროვნებებზე პრემიები. მე მივმართავ ქალაქის მერს ბატონო ირაკლი, როდესაც თქვენ გაიცით პრემია თაზო ფაცაციაზე, ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურზე 1500 ლარის ოდენობით, გიორგი ტიბუაზე, წამყვან სპეციალისტზე 1000 ლარის ოდენობით, რას ნიშნავდა ეს განსაკუთრებული სირთულის დავალება და ხო არ იყო ეს კომბლებით მივარდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში, რადგან ეს იყვნენ ის ადამიანები, ვინც ყველაზე მეტი აქტიურობით გამოირჩეოდნენ. ჩვენთვის გაუგებარია, რა პრინციპით მიეცა პრემია ვიცემერს გია გულორდავას, რომლის შრომითი ანაზღაურება ისედაც შეადგენს 2500 ლარს და მერის მოადგილეს კობა ჯიქიას 2400 ლარის ოდენობით. როდესაც ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც არათუ საკრებულოს წევრები, ზუგდიდის მოსახლეობის 80% მხოლოდ გაელვებით თუ ვიცნობთ. წარმო ასევე გაუგებარია, რა შეაიღო ქალაქის მერმა ირაკლი გოგოხია 2750 ლარი პრემია და რითი დაამახსოვრა მან არჩევიდან დღემდე ზუგდიდელებს თავი, გარდა იმისა, რომ აიღო მსგავსი ტიპის პრემიები. ჩვენ თვლით, რომ ძიმე ეკონომიკური მდგომარეობის ფონზე, იმ ფონზე, როდესაც ადგილობრივმა ხელისუფლებამ არ დააფინანსა 1300 ბავშვის უფასო განათლების შესაძლებლობა, ეს აღებული პრემიები მიუთითებს მათ არასახელმწიფოებრივ აზროვნებაზე და ჩვენ გვესმის, რომ ზუგდიდის მერიაში აქვთ პირადი ვალები, მაგრამ იქნებ დაგვიკონკრეტონ მაინც, რომ ზუგდიდელებმა ვიცონდნენ, როდის დამთავრდება ეს პირადი ვალების გადახდა, რომ ზუგდიდის ბიუჯეტი საბოლოოდ ხმარდებოდეს ზუგდიდის მოსახლეობის კეთილდღეობას. ანა, ჩვენ გამომთხოვეთ ინფორმაცია საკრებულოებიდანაც, გამგეობთ, თუმცა ჯერ ველოდებით არ არის გადაკასული საჯარო
Քաղաք Զուգդիդիս մերի Իրակլի Գոգոխիա Զուգդիդիս განვითარების ცენტრის ხელმძღვანელს პასუხობს და ამბობს, რომ პრემიები კანონის ფარგლებში გაიცა. Საგრებულო გარანტია პრემიის გაცემის წესი და ჩვენ კანონის ფარგლებში შეგვიძლია 7 ჯერ გავცეთ, კვარტალურად 4 ჯერ და სადღესასწაულო 3 ჯერ. მაგრამ ისინი წესრებულები მე მგონი, რომ ესაც მივიღეთ დაამტკიცეთ ქალაქის 2015 წლის ბიუჯეტი. ყოველ გათვალისწინებულია პრემია წელიწადში 2 ჯერ. მეჯერ რაღაც გაიცემა კანონის ფარგლებში და ჩარჩოებში იყო მოქცეული ეს ყველაფერი, ასე რომ ადამიანებს ხარ დაბეჭდეს გაიცემა. სადღესასწაულო ყველასთვის არა, მე მგონი, აღდგომა და კიდევ წინას არ უცავს აღდგომას და განსაკუთრებული მაშინ გამოიცემა ინდივიდუალური აქტი და ერთეულები მიიღებენ გამოჩენილი მუშაობის დროს და თავის დროს გამოიჩენ. ზუგდიდის განვითარების ცენტრი კიდევ რამდენიმე საკითხით დაინტერესდა, ესენი IP-ების გაზრდილი შტატები და ხარჯები, ასევე გამარტივებული სახელმწიფო შეწყვეტები, რომელსაც ცენტრი წარმომადგენელი გიორგი ქობალია ხელმძღვანელებს. ძალიან დიდ ყურადღებას იმსახურებს ეგრეთ წოდებული IP-ების მართვა, ოფიციალურად არ მოგვეპოვება ინფორმაცია თუ რამდენი ადამიანი მუშაობს ამ IP-ში, რამდენს ხარჯავენ ისინი წლიურად და მოდის ხმები, რომ ძალიან არის გაზრდილი თვითონ ამ IP-ში შტატები და ისინი იღებენ საკმაოდ სოლიდურ ხელფასებს. რაც შეეხება სხვა საკითხებს, ეს არის ძირითადად არის პირდაპირი წესით განხორციელების შესყიდვების რაოდენობის ზრდა. ხშირ შემთხვევაში ამ პირდაპირ შესყიდვების განხორციელება არ არის გამართლებული, იმიტომ რომ აუცილებლობას არ წარმოადგენს და ამასთან დაკავშირებით ვაპირებთ, რომ გამოვითხოვოთ ინფორმაცია ადგილობრივი თვითმფრინავებისგან. ზუგდიდის განვითარების ცენტრი ამ თემაზე მუშაობას მომავალი კვირიდან შეუდგება.